მეგობრებო, ეხა მაგარი რაღაც უნდა მოგიყვეთ. წეღან ესეთი რაღაც მოხდა. შევედი ძაღლი სადაც არის იმ ნაკვეთში. ხო და მოვეფერე ძაღლს. აგერ არის ძაღლი. მოვეფერე ძაღლს. მერე წავიწიე გადავათვალიერე რაღაც რაღაცები წავიწიე. წავიწიე, წავიწიე და მივადექი აი ამ წითელი ქლიავის ხეს. Oda, ağı içede mahlada, moças na opi, turme ukve gama utaniye na xet. Şu içede tıxı gal na xot. Na xet, Ramsis koybi ukve. Oğund, eskliyavi ara, esem kuaxet saçmeli ara. Mere avxede mtsvane kliavi gvak ager mtsvane kliavsats gamousxia mere aluchis patara khe romak magas gavxede mara aluchis patara khe jer ara momavaltses albat gamoiskhov jer patara khoda ekhla au mag tsiteli kliavit ra გასაოცრებას აკეთებდა დედა ჩემი ნეტა იცოდეთ. ანუ ნაყოფს მოადუღებდა, მოადუღებდა, მოადუღებდა. ის ნაყოფი. როგორ გითხრათ ახლა? წვენი დაბლარჩებოდა და ის ქვაფში ქლიავის ნაყოფი ტივტივდებოდა მაღლა. ხო და იმ წვენს გადმოწურავდა, ცოტას დატოვებდა ძან. წვენს გადმოწურავდა ცალკე ქვაფში. იმ წვენს ცალკე ადუღებდა ძან დიდხანს ბევრ შაქართან ერთად. ხოლო ის კურკები რაც კურკები, ანუ რო თვითონ ნაყოფი რაც იყო ზემოთ ამოტივტივებული, იმას ცხრილავდა. იმ ნაყოფისგან ჯემს აკეთებდა, უგემრიელეს ჯემს, რომელიც ეხლაც მაქვს. ხოლო წვენი რო რჩებოდა, იმ წვენს იმდენ ხანს ადუღებდა, რომ სიროპი ხდებოდა, ანუ სქელი ხდებოდა. ხო და იმ სიროპს ჭიქაში, წვენის ჭიქაში, ამდენს რო ჩავასხავდი, დანარჩენზე წყალს ჩავასხავდი, ყინულებს ჩავყრიდი და უგემრიელესი, აი ეს გამოდიოდა, რა ქვია, სასმელი უგემრიელესი, მაგაზე უკეთეს რასდალევ ზაფხულში ყინულებს ჩავყრიდი და უგემრიელეს გამოდიოდა. ხა ნახეთ სად მოედი დინარე კოუზა. ეს არის დინარე კოუზა, რომელიც ჩამოედინება ჩემი სახლის აგერ 50 მეტრში უცბად აგერ სახლის პირდაპირ წინ. ეხა რაზე წამოედი? ბაბუა ჩემის ეზოში ვარ უკვე. ბაბუა ჩემის ეზოში დგას ერთი ტყემალი, რომელიც რომელსაც ყველაზე ადრე გამოაქვს ნაყოფი. რადგან ქლიავს ასხია, მოდი ვნახოთ ამ ტყემასაც თუ ასხია. გამწვანდა მეგობრებო, ბუნება შეხედეთ. გამწვანდა, საოცრება. როგორ ციქნა. გამწვანდა გარემო თხილებმა. არა ბია. კი აბია, ოღონ ძალიან წვრილებია, რა თქმა უნდა, ეხა ისეთ წვრილებს ავჭამპროს და მიხარია, რომ გამოისხა. თორე ეხა ისეთი წვრილები რომ ვჭამო, რა აზრი აქვს? აი კი გამოტანილი აქვს. ანუ ჯე რა თქმა უნდა წვრილებია. აწი და აწი გამოაქ კიდევ და კიდევ. აი აკი. ტყემალი მეგობრებო, ტყემალი. მაგარი ახალი ტყემალი. ოღონ ესე წერტილივით მოცუცქნულები არა. აბა ვინ ხართ ჩემსავით? ვინ არაცდით ტყემალს გაზრდას, გამსხვილებას?
ძალიან გამიხარდა დღეს. ემალი რო დამხვდა. ქლიავი უფრო სწორით. არა ჯერ პატარები არა აქვს აზრი მოკრეფას. მაგარია. თხილები ნახეთ უკვე რამ ხელა. შეხედეთ უკვე. Tkhilebits kargat gaizarda. Opa. Tskhvili aghmovachini ager unda moutsqito. Ar mainteresebs. Ay morçava sadet ekha gazırda. Arminda romo uçkuyto, mara me uçkuyteva. İse tkventu isim. Ezo, ez sakhli xo verga nakhet, jer sakhsu verga tuvali ere biyevt magram. Tkventu is ezo tsarmaks. დანათვალიერები წესიერად მარტო ჩემი ეზო მაქვს ნაჩვენები თორე ეხლა ლამაზი ეზოს ჩვენება გამწვანებული როა ბუნება შეხედეთ რასი ლამაზი საოცრება აქედან მithumetes აი დაგანახოთ ეხლა ერთწამთ აი არ ჩანს მაინც კადრში ლამაზად ალუბლის ხე გაყვავილებული Kliavis citeli xe citlad dapotlili ulamazesia ubralt kamera indenad lamazad verarin kvals rogorits aris realurat ager dinaris piras aris tavis tamosuli tqemali ma interesebs amasats tuabia ratkmaunda wer miuqdeb dinaris ikit aris ki tan sakmaut mskhvil ეს წელი დავინახე მეტი ვერ. აი აი. აქ მამიკო ცელავდა ხოლმე. დინარის ნაპირს და ეხა ვინ გამოცელავს. ისევ ამბობ ღმერთმა დაიმფაროს. გარდაცვლილი არ გეგონათ უბრალოდ პოლონეთშია სამუშაოდ. ეხა სანამ წყალში არ ჩავარდები არ მოვისვენ. არადა რამსის ხოები აბია. ნუ კაი დავალებოთ თავი. ამის ჩვენება მინდოდა. სავარაუდოდ ეს ვლოგი უფრო მალე დაიდება, იმიტომ რომ დილას გადავიღე 21 წუთიანი ვლოგი, 21 წუთ ნახევრიანი ვლოგი. ხო და მაგას ნახევარზე დადებულია, მაგრამ კიდე 70 წუთი აწერია დადება. ანუ თითქმის საათი ნახევარია სანამ ის დაიდება, მანამდე ესეც კი იწერება, აი ნახეთ. ის წითელი ქლიავი, ალუბალი სადარი, ეს ალუბალი. წვრილი ბალი, რომლითაც კეთდება უგემრიელესი კამფოტი და წელს არაფერი არ უნდა გავაცდინო, თორე ამზამთარ საერთოდ არაფერი არ მქონდა. იყო ეს რა ქვია ლეღვის მურაბა და ქლიავის ჯემი, წემის წვენი, პომიდორის წვენი, კლატონი. ლეღვის მურაბა მიყვარდა, მაგრამ უკვე დიდათ აღარ მიყვარს. ქლიავის ჯემი მიყვარს. კამფოტებზე ვიძახი. კამფოტები არაფრის კამფოტი არ იყო, იმიტომ რომ წელს დაგვაგვიანდა ალუბლის მოკრეფა და თუ დააგვიანებ მერე ჭიები უჩნდება ბალს და სულ ყველა შეჭმულია. ხო და წელს არც ბალი არ უნდა გავაცდინო, ბალი არ უნდა გავაფუჭო, ატმები ატამი უნდა ვიყიდო, გავაკეთო კამფოტი, წნილები, რაღაცა ყველაფერი უნდა გავაკეთო წელს მოკლეთ, რომ ზამთარში მომარაგებული ვიყო ხილბოსტნეულით.
Xo, kide unda gavqino ragats ragatsebi, bali, bals gavqinava, tams gavqinav, ra vitsi, tutas ma, tuta ar var gaqinul. Ravi, rats ikneba ma. Anu rats ikneba. Xili gavqinav, simintsats gavqinav, chqins moukharshav zamtarshi mere. Xo, da ts'els araperi ar unda gavatsdin. Shtativisad migdia. Tsina vlogshi, tsina vlogshi damjirda shtativi da sad migdia. Moqet eseti ambebia gamtsvanda buneba. Kho amboben ro khalakshi matskhorobleb sopeli enatrebat da undat ro sopelshi tskhoron, tskhorobdnen sopelshi matskhorobleb spirit khalakshi undat ro tskhorobdnen. Ეგრეც კი არის. ეგრეც კი არის, იმიტომ რომ მონატრება უფრო სოფელში რო ცხოვრობ, ქალაქი უფრო მიყვარს. მაგრამ ეხა მე რო შემომთავაზო სიტყვაზე ამ სახლის გაცვლაში ქალაქში ბინა მე მაინც სოფელი მირჩევნია. წეღა რა მოხდა, იცით, აგერ დევს ფორჩხი. ხო და ფორჩხზე ერთი წამი ფორჩხზე დაბლა დავაბიჯე ფეხი ესე და ეს ტარი რო წამოვიდა ეს ტარი ფეხი რო დავაბიჯე ფორჩხზე ტარი წამოვიდა და მომხდა ზურგში აუ რა ვიცინე სხვათა შორის ბიძა ჩემის ეზოში თხილები უფრო გამწვანებულია ვიდრე ჩემ ეზოში იქ უფრო მსხვილი ფოთლები ჰქონდა აქ არა იმდენად. მაგრამ ეს ახალი გასხლულია და ის არ არის გასხლული. ესე. ჯერ სადაა თხილები კარგად გამწვანდეს. თან აქ ვიღაცის ღორები იყვნენ შემოპარულები, ბალახები გადაჯიჯგნეს და არ არის იმდენად სილამაზე. აი, ბიძა ჩემის ეზოში რო გადავედი, აი მანდვი გძენი რო უკვე გაზაფხულია, იმიტომ რომ იქ უფრო მეტად სიმწვანე იყო. ვიდრე აქეთ, მაგრამ ხა აქეთ მაინც ცხოველები, ფრინველები ყველაფერი აფუჭებენ მიწას. დაგემშვიდობებით ეხლა. ისე ერთი რაღაცის თქმა მინდა. სანამ ათას გამომწერამდე ავიდოდი. მანამდე. დღეში ძალიან სწრაფად მატულობდა გამომწერები. დღეში მემატებოდა 100 მაინც. 100, 70, 80. ხო და ეხლა 1000 რო მიუახლოვდი და ერთი სული რომ აქ როდის ავალ 1000 გამომწერზე ეხლა ძალიან ნელა მატულობს გამომწერები. ხო და შენ ეხა ვინც მიყურებ თუ გამოწერილი არ გაქვს ჩემი არხი გამოიწერე. ძროხებს ვაბალახე მაგერ სათბურის გვერდით ბოსტანში ძალიან ბევრი ბალახია და იბალახონ სუსტები არიან. და იბალახონ აი აქ ერთი მეორე სადახარ მეორე იქით არის კუთხეში ეგერ მოჩანს ცოტა კი აქით ბატები ქათმები ბალახობენ იქით ძროხები ბალახობენ წავედი ხა დაგემშვიდობებით თორე 20 წუთიანი ეს ვიდეოც კი გამოვიდა და აი ხანს არ აიტვირთება აბა ნახვანდის